ცხოვრობ სოფელ ზემო ხვიჩი, კონფლიქტურ ზონაში, სადღაც საზღვართან 500 მეტრში. სოფელში აი ახალგაზრდობა ვიყავით, პატარა პერიოდში ვიკრიბებოდი, ბევრი ბავშვი ვიყავით, მაგრამ ეხა რო გავხვიდე, აღარ შეიკრიბე, აი კაცლილია, წასულია, ზოგი მუშაობს და არავის აღარ უნდა მიწაზე შრომა რა. თითქოს არაფრის მომცემი არ არის, მაგრამ საბოლოო ჯამში რო იშრომო რა, შეიძლება სოფელში ძიმის გაკეთება რო გქონდეს ყოველთვიური შემოსავალი. არ მესმის მე ის, რომ ახალგაზრდა ბიჭები, ჩემი ტოლი ბიჭები რომ მიდიან ქალაქში და დაცვაში 200 ლარზე და 300 ლარზე მუშაობენ, როცა შეიძლება რომ აქ ბევრად მეტი გააკეთო რა და ბევრად მეტი გამოიმუშაო და თან შენი მოწეულით რაღაცა შექმნა რა. მე მგონი მე რაღაც კარგი გრძნობაც არის, როცა შენ შრომობ, შენი მოწეული გაკეთე, იმით რაღაცა საკეთებ რა. ეს არის ჩემი ხეხილის ბაღი, რომელიც გაშენებულია 1 ჰექტარზე. აქედან დაახლოებით 800 ყუთამდე ვიღებთ ხოლმე წლიურ მოსავალს. მაგრამ ერთი ჯიში არ არის ამ ბაღებში, არის სხვადასხვანაირი ჯიშები. თეთრი ვაშლის ჯიში არის და წითელი ვაშლის ჯიში. ეს სათბური გავაკეთე შარშან უსაადნეოს დაფინანსებით. თანამონაწილე იყო აფხაზეთის მთავრობა. დაფინანსება იყო 70%-იანი პროექტები იყო ესეთი, დავწერეთ, გავიმარჯვეთ იმ პროექტში. დაგვეხმარა მოძიებაში ყველაფერში, ამასალებით ყველაფერში, ისინი დაგვეხმარნენ ამერიკელი ხალხი. შარშან პირველი მოსავალი მივიღე შემოდგომით, პამიდურის მოსავალი. მაგრამ ცოტა გამოუცდელი ვიყავი შარშან, წელს უკეთ გავაკეთე, ისწავლე ცოტა რაღაცები. და წელს რა უკეთესი მოსავალი მაქვს ჩემი აზრით. ეს არის პომიდურის სათბური, ეს არის კიტრის სათბური. კიტრის მოსავალი გვაქვს უკვე. კიტრის რეალიზაციას უკეთებთ ადგილობ ბაზარზე, აქ სოფელში მაღაზიებში შუაბარებთ და კიდევ თბილისში უყითით. ეს ჩვენი კიტრი. აქ არის გამყოფი ზოლი ჩვენი და ოსების. მანამდე ვერ ამოვდიოდი ჩვენ აქამდე, სანამ ეს ხობი არ იყო, იმიტომ რომ არ იცოდი ადამიანმა სადამდე უნდა მოსულიყავი რა, იჭერდნენ ეგრე და მიყავდათ მერე და ადმინისტრაციული ჯარიმები ჰქონდათ და მერე კი უშვებდნენ, მაგრამ ყოფილა ისეთი შემთხვევები, რომ წაუყანიათ ვინც მენახირეები, რომ აქამდე ანუ ამ საზღვრის იქით გადასულა, როცა ეს საზღვარი არ არსებობდა და ეხლა მიციან ადამიანებმა და იქით უკვე აღარ გადიან, აღარც ისინი აღარ გადმოდიან. ან შემოვლა სახორციელებენ ხოლმე რა, ყოველ დღე ალბათ ბაღში რო ვარ ხოლმე და რომ მუშაობთ, ყოველ დღე მთელი დღის განმავლობაში რო ვიყეთ, ყოველ დღე ჩამოვივლიან ხან პატარა მანქანით, ხან ბეტერით დიდი ურალით და ამოწვევენ ხოლმე საზღვარს. ეხლა ჩაუხოთ ჩემ ნაკვეთთან, მივალთ. ეს არის ჩემი ნაკვეთი, აქ მთესია კარტოფილი და ახლობით ჩემი ნაკვეთიდან არის 200 მეტრი საზღვრამდე. ეს გვაშორებს საზღვარს 200 მეტრი ყოფს, ეს გამყოფი ზოლი საზღვრის. ეგურა ხარ მოძი? თოხნე. თოხნი ბალახებს აგვიდეია რა ვიცი. მეორეთ. ორა ხო ამოვიდა შეკია. არ გეჩინიათ აქ ნაკვეთი? არაფრისა. აბსოლუტურად. ისინი ჩვენ არ გვაწუხებენ, ჩვენ ამათ არ ვაწუხებთ. კითხავი არ გადავდივ, არ გადავალ, ისინი აქეთ არ გადამოდიან. ვისა უნდა შემეში? თუ გამოიერა ვიღაც ამ გიჟმა და ისროლა აქეთ კენ და მომკლა რა უნდა? ომი ხო იყო? სამი წელი ვერ ამოვედით. სამი წელი იყო ბატონო და მე ეს საზღვარი რო გაკეთდა, სულ დაყნირებული იყო ეს დაკეთები, არაფერი მოსავალი ვერ გიყვანდა. ჩვენი ნაკვეთებიც არის იქა დარჩენილი. რამდენიმე გექტარი. შევალთ მალე. ვერთმოქნას, ვერთმოგვის ისმით. მე ამ ღობით ბაღები შემოვღობოთ. ახსნათ და
აღსანიშნავია, რომ ის ფაქტი, რომ მე უფემ გააკეთა აქ ჩვენთან ხელოვნების სკოლა, თავის მოძებული და ფინანსებებით, რაღაცეებით და ამ თვითონ დაიოკა რა ეს ახალგაზრდობა იქ. ძალიან სასყიდლოდ ყველაფერს, ხელოვნებას, ხატვას, ინგლისური, რუსული, ესეთი ენები თუნდაც საგნები, ყველაფერი ისწავლება რა. და აღარ არის ამ ახალგაზრდობაშიც, რომ ის სურვილი აღარ არის, რომ თითქოს ქალაქში წავიდეს ამის გასაკეთებლად, თუმცა აქვე აქ რაღაც თან ყოს უსასყიდლოდ ყველანაირად. და მეც მუშაობ მაგ სკოლაში, არის გაკეთებული, ჩემმა მეგობარმა გააკეთა ესეთი რაღაცა, მეკლდეურობა, ასეთი სახეობა, მეკლდეურობის ბოლდერინგი. ხო შევობ და ვალაგობ ფლეიბები. ვავაჯიშებთ რა ბავშვებს ბოლდერინგის სახეობაში, ამის მიღწევებიც ჰქონდა საქართველოს პირველობაზე, ყავდა გაყვანილი 14 წლამდელ ასაკში და სულ რაღაც 4 თვის ნავაჯიშები ბავშვებით, მეორე ადგილი და მესამე ადგილი ჩამოვიტანეთ და ვაპირებთ სვანეთში, იქიდან მოწვევაც გვაქვს, იქ ტარდება ეხა საქართველოს პირველობა და დიდი იმედი გვაქვს, რომ წარმატება გვექნება. ყავს ხუთი შვილი, სამი ბიჭი და ორი გოგო. ბედნიერები ვარ დღესდღეობით. ჩემი მეუღლე სწორედ ცხინვალში გავიცანი. ჩემი მეუღლე სწავლობდა ისტორია-ფილოლოგიის ფაკულტეტზე. ჩემი ფაკულტეტია სკოლამდელი აღზრდა პედაგოგია-ფსიქოლოგიის ფაკულტეტი. ცხინვალი ერთ-ერთი ყველაზე წყნარი ქალაქი იყო ჩემთვის. ძირითადად ყველაზე დიდ დროს ვატარებდით ცხინვალში, მეგობრები მყავდა ძალიან ბევრი. სტუდენტობის პერიოდშიც ოსი ახალგაზრდები, მათთან ერთად კარგი დღეები მაგ გატარებული და დღესაც ვისურვებდი იმ ჩემ მეგობრებთან სიახლოვეს. კარგი იქნება, რომ ეს დათბეს ეს ურთიერთობა და ისევ როგორც ადრე ვიყავით კეთილ მეზობლურად, ესეთი დამოკიდებულება ჰქონდეს ერთმანეთთან და ჩვენმა შვილებმაც, იმოგობრონ მათმა შვილებმაც ერთმანეთთან. მინდა რომ ეს ჩემი მეურნეობა გავაფართო, უფრო დიდი გავხადო, უფრო მომგებიანი გავხადო ჩემი წლიური შემოსავალი. ამასთან ერთად მინდა ოჯახი შევქმნა, ჩემი ოჯახთან ერთად ვიცხოვრო და ვიშრომო აქ. აგერ ჩემი სოფლიდან სულ რაღაც 500 მეტრში არის ეს გამყოფი ზოლი და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩემმა თაობამ მაინც შეძლოს, რომ ეს გამყოფი ზოლი აღარ იყოს ჩვენ და ოს ხალხ შორის.